Cartul pe gurci Europul radarze ditchnianii si ciumei ho. Esi ciumei Gheorghi Ciagodazem, oriata stramet schrametic lebi sezon și dar huia. Mogesal nobit megobrebo. Trevondel videoșic, tavazopt cartuelit alante bisme ore nazils. Romelit salian moget onat. Pidualin nazilic, insalicit gada rebulia, Gheorghi Mikautazeze. Tavisa jerki de vargina haut, es video icnebam tavari comentarii sahitapinuli. Holo trevondel videoșic, visaurept Gheorghi Ciagodazeze. Arzecat arebuli camogit cu ședegat kitcoin didi. Interesi conat am cartul pe burtelze. Și să vă amisat modi da uiscot mase sau bari. Romelit ce mi pira diazrit, cartul pe burti sa halita ubi sa puzulia. Amitom sa na video se gadavat, motivații sunt hona i knebarom da la icot video, da ga moice rotarhi. Roatlii sa sahci Gheorghi Ciagodadze ezoși pehburt stamașobda. Masrat kmaunda esnici baușobidan vetanzdevda. Mistamașevski misi mezobeli gamut mebitu hurebda. Ta isi agaptaunebda cartueli stamașirom manir trezat scadat scuitarom Gheorghi pehburze șehuana tawis tauzi aiho. Ta is noci dinamoși mihuana. Misi pirvali trenerii ghibi lomizeiho. Holo misi gardat sole bishemdek i treneri Tamas Kostava gahda. Norci dinamoul smuhat filisis dinamos academia, ta șemdek zirit adigundi. Ciagodadze Cartul pe Hburtis Plangmanshi, Oriatas Trutmet el Shairitsha, ta samslian contract smuacera Heli. Debiutiki, Oriatas Teusmet Els, Tanakalakur Lokomotiv Tankonda, Rodesas Otarkita Ishuli Shetswala. Ratkaunda Gheorghi Baushobidanve Gamoiche Oda Didinichit, Burtanis Holaze Comportul Adrusnom Dataos, ta Moidan Zemas Veravina Cerebda. Titulebis, ta sebe individualuri Gildoebis Mogibaki, man Adre Ulitz Lebidan Daitsho. Kerzot Gheorghi Pirvelat, Atitlisi Horodesas Man, Hepia. Turnirze sau că deso pehburtelis Gildo Moigo. Șemdec i-o Azerbaijanși, Turkeci, da Kazaheci ceatare buli turnirebi. Sadeca se ve Gheorghi da Sahelda, Kundi sau că deso pehburtelat. Maze bavșobidan ve gamud mebit sau brodne, da titkos garda uali i-o misiț armateba. Udideci nici da se veșro mismoareuba. Gheorghi alert interiuși, agnișnaustrom, ischovătui sița zgundis regims, da arari simtipi sadamiani, vinț vargise da ganuitare bazeu promet priorități, hamis clubeb și siarul sa. Cartuali pehburteli ki Madridis Real Spania, da misi kumiri ki Cristiano Ronaldoa. Maus bavșobași ara ertxel agunișnaus mistilși goli, da is misi didi gulșematkivaria. Șesabamisa tam pehburtelis gavlena mistamașze sakmaot didia. 2017 წელი, თბილისში gamartuli Europis 19 წლამდელთა ჩემპიონატი. Gheorghi mes ჩემპიონატი fenomenalurat ჩაატარა. Man mravali ulamazesi goli gaitana da misi șeçereba moidanze ubralot șeuzlebeli iqo. Șesabamisat misi tukui adreulas Sakshive, mravali tsamqvani evropuli gundi dainteresda. Presaši vrceldeboda informatsia svadasva gundebis shesakheb, romelta shorisats iqvnen. Leverkuzeni, Hoffenheimi, Liverpooli, Tottenhami da Bayerni. Qvalaze did interes ki soret Munchenis Bayerni gamokhatavda. Romlis prezidenti Uli Hionesi piradat iqo am transferis ganxortsielebit dainteresebuli. Magram pekhburtelistvis prioritetat mudmivi satamasho dro da dziritadis mudmivi tsevroba gakhldat. Shesabamisat Gheorghis agentebis Goga Gahok Izisada, Lasha Jacobia Shartulobit, Gheorghim Kariera Belgiur Gunchi, Kent Shigalzela, Manki Contract Sheli, Oriata Shurmetit Lis Agustoshi Muacera, Maski Missi Sakwareli Shuid Nomriani Maisuri Gadases, Romlitas Gheorghis Kumiri, Cristiano Ronaldo Asparezobda, Amsafeh Burto Gemonebit Taseve, Nichitaski Pikroprom, Chakwe Zalian Kaus Kwaras, Magram Shorebashi Gamartle Balbat Kola Zesachi Rorama, Beurian Periochi Chakwe Zgenchi, Transfers Dada Bita Tapasebda, Da Pikrobda რომ ქართველი აქ მაქსიმალურად განვითარდებოდა. Ყველაფერი კი აქეთკენ მიდიოდა და თავიდან ყველაფერი იდეალურად დაიწყო. Კერძოდ გიორგი მისი ნათამაშები ხარისხისა და შედეგების შემდეგ მალევე გამოიძახეს ეროვნულ ნაკრებში. მას დებიუტი კი 2018 წლის 24 მარტს ლიტვასთან ამხანა გულ მატჩი ჰქონდა, სადაც თავი ულამაზესი გოლით გამოიჩინა. რის შემდეგაც ის მალევე გახდა ნაკრების შეტევების ერთ-ერთი სულისშემდგმელი და გიორგი ნაკრების ძირითადი შემადგენლობის შეუცვლელი წეურას და მაყურებლების ერთ-ერთ უსაყვარლეს ფეხბურთელად იქცა. 2018 წელი, UEFA-ს ერთა ლიგა. გიორგი ჩაკვედაძის კარიერაში UEFA-ს ერთა ლიგის პერიოდი ალბათ საუკეთესო გახლდათ. ამ პერიოდში ის საქართველოში თითქმის ყველამ გაიცნო და არა მარტო საქართველოში, ის მის ფარგლებსაც გასცდა. რადგან ამ ტურნირზე თურა შედეგებიც გიორგიმ დააფიქსირა, ეს უბრალოდ
გამოცდა საოცარი იყო. Კერძოდ UEFA-ს ერთა ლიგა დაარსდა 2018 წელს. ჩაკვეტაზე კი ამ ტურნირის ათვლის წერტილად შეგვიძლია რომ მივიჩნიოთ. ამ ტურნირზე გიორგიმ 4 გოლის გატანა მოასწრო. ვიდეოში კი ხედავთ თუ რა დონეს დებდა ის მოედანზე და შეგვიძლია მივიჩნიოთ რომ რატომაც ქართულ ფეხბურთში ამ პერიოდში რაღაც ნაპერწკალი გაჩნდა, ეს ჩაკვეტაძის დამსახურება იყო. ეს ნაპერწკალი კი შემდეგ შეგვიძლია ვთქვათ რომ ყვარაცხელიამ გააღვივა. ჩაკვეტაძე ევროპის მთავარ ტალანტებს შორის მოექცა და მას ახალ კინკლაძესაც უწოდებდნენ. თითქოს ყველაფერი იდეალურად მიდიოდა. უმაღლესი დონის ტექნიკა, გოლები, პასის კულტურა. ევროპულ პრესაში მასზე ძალიან ბევრი იწერებოდა და უკვე გენჩი ყოფნის დროს მასზე ინტერესი კვლავ არწყდებოდა. მისმა სატრანსფერო ფასმა კი ზრდა მალევე დაიწყო. მაგდროისთვის გიორგის ფასი ორჯერ გაიზარდა. ტრანსფერმარკეტი კი ქართველ შემტევს 9 მილიონ ევრო დაფასებდა, რომელიც მალევე გახდა ყველაზე ძვირადღირებული ქართველი ფეხბურთელი. ამ დროისთვის კი გამოჩნდა ინტერესი და სფეროში კატალონიის ბარსელონას. უფრო კონკრეტულად რომ ვთქვათ, საქართველოს ნაკრები ანდორას ნაკრებს უპირისპირდებოდა. ამ შეხვედრაზე კი ბარსას ხელმძღვანელობამ თამაშზე მის დასაკვირვებლად თავისი წარმომადგენელი გააგზავნა. რაზეც კატალონიური გამოცემა სპორტესი შემდეგ რამეს წერდა: გიორგი ჩაკვეტაძეს ეროვნულ ნაკრებში 6 მატჩი აქვს ჩატარებული და მას უკვე 3 გოლი აქვს გატანილი. ბარსას სკაუტებმა ანდორისა და საქართველოს ნაკრების მატჩზე აკრედიტაცია მოითხოვეს, რათა ქართველის თამაში ტრიბუნიდან იხილონ და წერა გამოცემა. ამის შემდეგ კი იყო UEFA-ს მიერ აღიარებული ჩაკვე. UEFA-მ ოფიციალურ ვებგვერდზე 50 ახალგაზრდა ფეხბურთელის სია გამოაქვეყნა, რომლებიც მათი პროგნოზებით 2019 წელს დიდ გარღვევას მოახდენდნენ. ამ ფეხბურთელებს შორის კი საქართველოს ნაკრებისა და ბელგიის გენტის ნახევარმცველი 19 წლის გიორგი ჩაკვეტაძე მოხვდა. შემტევი ნახევარმცველი მაღალი ტემპითა და შესანიშნავი ფეხებით, მას უკვე უწოდებენ კიდეც ქართველ კაკას, ასე ახასიათებდა UEFA ჩაკვეტაძეს. როგორც ვხედავთ, გიორგიზე ინფორმაციები პრესაში აქტიურად ვრცელდებოდა და მის კარიერაში თითქოს ახალი კლუბი მალე უნდა გამოჩენილიყო. მაგრამ მოხდა ის, რასაც ქართველი გულშემატკივარი დიდი ხანია შეშვეული იყო. ერთ-ერთ შეხვედრაში გენტის რიგებში გიორგიმ ჯვარედინი მყესი გაიწყვიტა, რის გამოც მას თითქმის მთლიანი სეზონის გამოტოვება მოუწია. ამ ყველაფრის მიზეზი კი დაგვიანებული ოპერაცია აღმოჩნდა, რადგან ტრავმის მიღების შემდეგ გენტის ექიმებმა გიორგიზე ოპერაციის აკეთება არ გადაწყვიტეს და სხვადასხვა მკურნალობის მეთოდებს მიმართავდნენ. თუმცა ქართველ შემტევს საქართველოს ნაკრების ექიმი მერაბ ვარძუკაშვილი აქტიურად ეუბნებოდა, რომ ოპერაცია უნდა გაეკეთებინა და იმ მომენტშივე ის საოპერაციო იყო. საბოლოო ჯამში ბევრი ფიქრისა და მცდელობის შემდეგ ბელგიაში გადაწყვიტეს, რომ მისთვის ოპერაცია გაეკეთებინათ, რამაც რა თქმა უნდა ძალიან დიდი დრო წაიღო. გაცდენილი სეზონი, დაკარგული ფორმა და დაკარგული მუხტი, რომელიც ქართველს ეჭირა. ოპერაციიდან დაბრუნების შემდეგ კი ქართველ ფეხბურთელს ჰქონდა შიშის ფაქტორიც, რომ არ მომხდარიყო ტრავმის რეციდივი. მაგრამ დაბრუნების შემდეგაც იყო პატარა მიკროტრავმები, რამაც საბოლოოდ დააკარგინა ის ფორმა და თავდაჯერება, რაც მას თავდაპირველად ჰქონდა. ქართველი ფეხბურთელის გენჩი გადასვლა უარყოფითად შეფასდა. ამ გუნდის სტაფმა გიორგის ხელი ვერ შეუწყო განვითარებაში, შესაბამისად ჩაკვეს გუნდის დატოვება სურდა. უნდოდა გარემოს გამოცვლა და ყველაფრის ახლიდან დაწყება. რა დროსაც გამოჩნდა ჰამბურგი, კერძოდ 2022 წელს ფეხბურთელი გერმანულ კლუბში იჯარით აღმოჩნდა. მაგრამ აქ ქართველის კარიერა იდეალურად ვერ აიწყო. ქართველს ამ პერიოდში ჯერ კიდევ არ ჰქონდა თავისი საუკეთესო ფორმა და კონდიციები აღდგენილი, რის გამოც მას მალევე მოუწია უკან გენჩი დაბრუნება და ახალი კლუბის მოძიება. მას კი მფარველობა საქართველოს ნაკრების ყოფილმა თავკაცმა ვლადიმირ ვაისმა გაუწია, რომელსაც კარგად ახსოვდა გიორგის შესაძლებლობები და მას სრულიად ენდობოდა. რის შედეგადაც ის იჯარით სლოვან ბრატისლავაში წავიდა, სადაც ქართველი დღემდე ასპარეზობს. ქართველი ფეხბურთელი კი ამ გუნდში მაქსიმალურად ცდილობს, რომ საკუთარი თავი დაიბრუნოს. ამ დროის მანძილზე მან უკვე მოასწრო გოლის გატანა, მაგრამ ჯერჯერობით იძველი ჩაკვე, რაც მაყურებელს დიდ სიამოვნებას და ემოციებს ანიჭებდა, არ ჩანს. და ის მის კითხვა, როგორ შეიძლება განვითარდეს გიორგის კარიერა? გიორგის საფეხბურთო ისტორია დღემდე ჩვენ უკვე ეტაპობრივად გავიარეთ. შესაბამისად კარგავთ ნახეთ თუ რეალურად რა შეუძლია მას და რა ნიჭის მფლობელია ის. სწორედ აქედან გამომდინარე კი ძნელად დასაჯერებელია ჩაკვეს დღევანდელი მდგომარეობა. ფიქრობ, ამ ეტაპზე ქართველს თავდაჯერების პრობლემა აქვს. მას კი ისევ სჭირდება გამხნევება და გულშემატკივრების გვერდში დგომა, რაშიც ჩვენ უნდა დავეხმაროთ. ასევე არ მომწონს ის სიტუაცია, რაც ამ ეტაპზე ნაკრებში ხდება. გიორგი, რომელიც უწინ შეტევათა ხაზის შეუცვლელი და ერთ-ერთი მამოძრავებელი ნაწილი იყო, ახლა ძირითად შემადგენლობაში მას იშვიათად ვხედავთ. ფიქრობ, ნაკრების ახალი თავკაცი ვილი სანიოლი კარგად არიცნობს ქართველის შესაძლებლობებს და თავის მხრივ გიორგისაც ბევრი რამ აქვს დასამტკიცებელი. ახლა ის ფეხბურთელი 23 წლისაა და რა თქმა უნდა ის ჯერ კიდევ ახალგაზრდა
გადაზრდა და აქვს დრო რომ კარიერა გადაარჩინოს. დაიბრუნოს ველი ფორმა და აღმოჩნდეს რომელიმე ევროპულ გრანდში, ისევე როგორც ეს კვარა მოახერხა. ვისურვებდი რომ გიორგიმაც მალევე მსგავსი კლუბი იპოვნოს და ვფიქრობ რომ ის კვარაზე არანაკლებია. და რას ფიქრობთ თქვენ ამ ფეხბურთელზე? შეძლებს თუ არა ის კარიერის გადარჩენას? Დღევანდელ ვიდეოს კი ამით დავასრულებ. დაწერეთ კომენტარებში თუ რომელ ქართველ ფეხბურთელზე გსურთ შემდეგი მსგავსი ვიდეო, რომელიც 2000 ლაიქზე გამოვა. ასევე არ დაგავისხლეთ არხის გამოწერა, რადგან ეს არის ჩემთვის სტიმული, რათა ვიდეოები სისტემატიურად გამოუშვა. წინასწარ დიდი მადლობა და მომავალ შეხვედრამდე. What was the big step?